მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება წინა ვიდეო ჩავწერე ამ ტაროთი. საყვარელ მამაკაცზე ვისაუბრეთ და ეხლა რომელი ტარო ავიღოთ ჩვენ და მოდით იცით რა თემაზე ვისაუბროთ. უახლოეს მომავალში რა გზა გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში? აი ხომ გაქვთ თქვენ ყველას რაღაცა მიზანი, ჩანაფიქრი ხო გაქვთ? აი რა გზა გაიხსნება, ნახოთ აბა და ავიღოთ 78 კარის ტარო. 78 კარი. აბა ნახოთ, რომელი კარი გაიხსნება რომელ სფეროში? ნახოთ. რომელი კარი გაიხსნება და რომელ სფეროში? დავიწყოთ. როგორ ხედავთ თქვენ აი ეხლა ამ ეტაპზე, ამ პერიოდში, ამ დღეებში? როგორ ხედავთ ტარო 78 კარის დასთან? როგორ ხედავთ? რატომ ხართ ასე მოწყენილი? ნუ თითქოს მორჩა, ყველაფერი დამთავრდა. ყველაფერი დამთავრდა, მაგრამ თქვენ ხო ხართ ცოცხალი, ესე იგი ყველაფერი არ დამთავრებულა. ცხოვრება გრძელდება, ჩემო კარგო. თუ ეხლა არ გიმართლებთ, აუცილებლად გაგიმართლებთ მომავალში, აუცილებლად. რაზე ადამოკიდებული ეს თქვენი გამართლება არ გამართლება? თქვენზე, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა თქვენზე. კი ვამბობთ, რომ ბედის ხაზი ისა ესა, რაც წერია ბედის წერტ, მაგრამ მაინც ყველაფერი არის ჩვენზე დამოკიდებული. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები. ეხლა ნახეთ, აქ ხდება ხუთიანის ხმლები. ხუთიანის ხმლები, ეს არის სიტუაცია, როც ადამიანი ფიქრობს, რომ მოტყუებული ვარ, მიტოვებული ვარ, განადგურებული ვარ, გაცამტვერებული ვარ და ასე შემდეგ. ხო? ყველა სიტყვას აქვს მნიშვნელობა. ამიტომ ეს სიტყვები უნდა შეუცვალოთ აფირმაციები, ესე პოზიტივით, მეტი პოზიტივით, ხო? რომ ჩემს გვერდით საყვარელი ადამიანები დგანან, მე ვარ ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის, მე ვარ ძალიან ღირებული მათთვის, ძალიან ვუყვარვარ ჩემს ახლობლებს, ჩემს ოჯახის წევრებს, ხო ხდებით? ჩემს გვერდით არიან, მე ბედნიერი ვარ ამ ადამიანებით, ისინიც ბედნიერები არიან, რომ მიყურებენ, მეც ბედნიერი ვარ, რომ ვუყურებ მათ. აი ესე. რამდენჯერაც წარმოთქვა თქვენ უარყოფით ამ აფირმაციას, დაუპირისპირეთ კარგი აფირმაცია, ბედნიერი აფირმაცია, ხო? აი აქ ამ მარკანზე ჩანს აი ესეთი პიროვნება, რომ მოკლედ მოდუნებული, დამორჩილებული აბსოლუტურად რაღაც უარყოფით მოვლენებზე, ხო? ეს არ გვინდა, არ გვინდა. ცხოვრება გრძელდება, ცოცხალია ეს ადამიანი, მაგრამ დაემორჩილა აი ამ თავის რაღაცა უარყოფით შეგრძნებებს, უარყოფით გრძნობებს, უარყოფით ფიქრებს. და ამიტომ უნდა მოიშოროთ ეს უარყოფითი ფიქრები და ჩაანაცვლოთ ამ ფიქრების ნაცვლად კარგი ფიქრები, პოზიტიური, ბედნიერი. აი თქვენი მომავლისთვის როგორიც არის საჭირო, გესმით, თქვენი მომავლისთვის. აბა ნახოთ, შემდეგ შევხედოთ ახლა კარგი აფირმაცია, აი ბედნიერი აფირმაციების ჩაშვებით თქვენს ცხოვრებაში როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება, რა პალასაზე გახვალთ, ნახოთ. ბედნიერი აფირმაციების წარმოთქმით და გაჟღერებით ჩაშვება არ გვინდა. ჩაშვება არ გვინდა პირიქით. გააქტიურებით ბედნიერი სიტყვების და ბედნიერი აფირმაციების გააქტიურებით, ნახოთ აბა, გაჟღერებით, რომ სამყარომ გაიგოს თითოეული თქვენი სიტყვა. ნახოთ, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება. პირველი არგანი ხო იყო ისეთი? ეხლა ნახოთ აბა ეს როგორი იქნება. თქვენ წარმოიდგინეთ, ამოვიდა ისევ ის ორი არგანი, ამოვიდა ერთი, აი ეს ისევ ეს და მეორე. ხომ ავჩეხე კარგად თქვენ სვალწინ, ხომ ავჩეხე? 78 კარტია აქ, ისე იგი რაღაცის თქმას ურს ამ კარტს ჩვენთვის. 18 არგანი ამოვიდა. 18 არგანი, ეს არის დაბნეულობა,
თითქოს რაღაცა ბურუში ყოფნა, რომ არ გინდა თითქოს გამოსვლა აი ამ რაღაცა დეპრესიიდან, ფიქრებიდან, თუ რაღაც თითქოს ტკბობაში ხართ, იცით, აი ეს რაღაცა მოდუნებული და რაღაცა ფიქრებში. თქვენ ამ ფიქრებში გირჩევნიათ ყოფნა, აი ესეთი მოკუნტული, რაღაც მობუზული დეპრესიაში, ვიდრე წელში გაიმართოთ ხიარულად და შეუდგეთ საქმეს. ხო გესმით? ამისთვის კი უფრო მეტი ენერგია საჭირო და საიდან გექნებათ ენერგია, როცა ესეთი მობუზული ხართ და ემორჩილებით მთლიანად ამ ნეგატიურ ფიქრებს. მოკლედ, ისევ და ისევ მიეძალეთ აფირმაციებს, ისევ და ისევ. ვიღაცა მიყურებს და არა მარტო ერთი ადამიანი, მიყურებენ ადამიანები, რომლებიც არიან, მე მგონი, უმრავლესობაში აი ესეთი დეპრესიულები, აი ესეთი ფიქრიანები, იმიტომ რომ ზედიზედ ამოვიდა აი ესეთი კარტები. ეხლა ვნახოთ თქვენ შემოკარგო დეპრესიულებო, რა ბედნიერება გელოდებათ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ დეპრესიას გადააგდებთ. აბა ვნახოთ. ვნახოთ, აბა, რა ბედნიერება მოდის თქვენთვის და ბედნიერება კი ყველას უნდა, ხო? ყველას, ხო გინდათ? ხო გინდათ ბედნიერები იყოთ, ხო? აი ასე. გაიხარეთ რა. გაიხარეთ რა. აი თქვენს თვალწინ ავჩეხე და ამოვიდა ორი კარტი. მესაუბრებათა რომ სამყაროს ენით უნდა რომ მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია, ჩემო კარგო დეპრესიულ ადამიანებო, რომ იმ შემთხვევაში თუ თქვენ ეხლავე გადააგდებთ დეპრესიას, მოიწმინდავთ თვალებს და გააზრებულად აფირმაციებს წარმოთქვათ, რომ მე ვარ ბედნიერი, მე ვარ წარმატებული და ის რომ მე გამანერვიულა და ის რომ მე ზურგი შემაქცია, წასულა იმის იქით. და ამისთვის ამოვიდა, ნახეთ, თქვენთვის ამოვიდა ბედნიერი ორი არკანი თქვენს თვალწინ. უკვე ფაქტიურად მისული ხართ, ბედნიერი კარია ეს. მალე შეაღებთ თქვენ ამ კარს, მოიჩქარეს თქვენკენ ბედნიერება. შეიძლება ბედიც ახალი პიროვნება, ახალი ურთიერთობისთვის მოაბიჯებს დიდი მხიარულებით, დიდი ენთუზიაზმით, დიდი, არ ვიცი, პირდაპირ შეიძლება ეს ადამიანი თქვენ გიცნობთ, შორიდან გიყურებთ და იცით, მისი ნაბიჯები ჩანს, ნახეთ, დააკვირდით როგორი დიდი მუხტია, რა დიდი მხიარულება. და ამას შეხედეთ, ეს რა არის? ეს არის ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხები პირდაპირ მნიშვნელობით ეს არის სურვილების ასრულება. სურვილის ასრულება, ტუზის კვერთხები. და ეს არის შვიდიანის, ეს არის, რა ქვია, მთავარი არკანები ამოვიდა, ტუზი და ეტლი, რომელიც ჩქარობს. მოკლედ, შემოგარგებო ამ ორი არკანის მიხედვით, აი როგორ გითხრათ. კიდევ გიმეორებთ, ვინც ეხლა ხართ ძალიან ისე დაგროზულები, ამ დეპრესიაში ჩაფლულები, თქვენ თუ აფირმაციებს გააქტიურებთ, ანუ სიტყვის ძალა, გესმის, სიტყვის ძალა, მე ვარ ბედნიერი, რომ ცხოვრება გრძელდება, რომ ჩემი ცხოვრება, ჩემი ბედნიერება დამოკიდებულია ჩემს ნაბიჯებზე, ჩემს გადაწყვეტილებაზე, მხოლოდ ჩემს გადაწყვეტილებაზე. ჩემი ცხოვრება არის ჩემს ხელთ, მე ვარ ჩემი ცხოვრების სცენარისტი, მე ვარ ჩემი ცხოვრების რეჟისორი, ჩემს ხელთ არის სხვალინდელი დღე, ჩემი ბედი, სხვას არავის არ შეუძლია ჩემი ცხოვრების შეცვლა. გესმით? მარტო მე შემიძლია რომ ჩემი ცხოვრება წარმართო ბედნიერად. და აი ამ სიტყვებს რომ წარმოთქვამთ, ხო, ადეკით მოიმშრალეთ თვალები, ვისაც გაქვთ სრემლიანი თვალები და განიმშვალეთ აი ამ პოზიტივით. შეგიძლიათ მედიტაციაც გააკეთოთ, რომ ხვალინდელი დღე, ნუ ეხლა ზუსტად ხვალინდელი დღე შეიძლება არ იყოს, მაგრამ მომავალი უახლოესი დღეები იქნება ბედნიერების მომტანი. თანდათანობის ამას შეამჩნევთ თქვენ, იმიტომ რომ აფირმაცია ესე უცბად წამებში არ მოქმედებს. სანამ სამყარომდე მიაღწევს თქვენი ხმა, სანამ სამყარომდე მიაღწევს თქვენი სიტყვები, როგორც ენერგია, გესმით, და აი სამყაროდან წამოვა უკვე მერე პასუხები. ზოგი შემთხვევაში ერთ კვირაში, ზოგი შემთხვევაში ორ კვირაში, ერთ თვეში, მაგრამ აუცილებლად დაბრუნდება. როგორც ბუმერანგი, აი ისე, რასაც ვასხივებთ, შემოკარგებო, რამ ჩემო მეგობრებო,
იმას ვიღებთ სამყაროდან. ამიტომ ეცადეთ, რომ ყოველთვის გამოასხივოთ მეტი რწმენა, მეტი იმედი, მეტი სიძლიერე, მეტი ნებისყოფა და ეს დაგებრუნდებათ. თუ სამყარომ თქვენ დაგინახათ ესე მოკუნტული, მობუზული, მოტირალი, მაშინ გეტყვით, რომ რასაც შენ მაჩვენებ, იგივეს დაგიბრუნებ მეც. სამყარო მუშაობს სარკისებური პრინციპით. ამიტომ გაიღიმეთ სარკესთან დადექი და გაიღიმეთ სამყაროს, დაანახეთ, რომ თქვენ ძალიან მაგარი ხართ, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ხნის წინ ვიღაცამ დაგჩაგრათ, ვიღაცამ გადაგიერათ, ვიღაცამ გადმოგიერათ, ვიღაცამ გაგლანძღათ, ვიღაცამ დაგამცირათ, მაგრამ მიუხედავად ამისა, რაც უფრო მაგრად დადგებით, უფრო მეტ ენერგიას მიიღებთ თქვენ სამყაროდან. ანუ გამარჯვების ამბავში ხო გესმით? აი აქ ჩანს თქვენი მომავალი ჩემოკარგებოდა. არ გაქვთ თქვენ სანერვიულო? არ გაქვთ? შეგიძლიათ თქვენ გადაუღოთ ამას სურათი, ფოტო და შეინახოთ თქვენს მობილურებში როგორც პროგრამა თქვენი მომავლისთვის. არავის არაჩვენოთ ახლა, თქვენ ხართ ჩემი მაყურებლები და შეინახეთ ეს მობილურებში როგორც პროგრამა, როგორც გზამკვლევი, რომ თქვენ გელოდებათ თან აფირმაციები წარმოთქვი. კიდევ გიმეორებთ, აფირმაციამ შეიძლება სამყარომდე მიაღწიოს ზოგისთვის იმ წუთშივე. აი ეხლავე რო წარმოთქვა, შეიძლება ამ წუთშივე და ხვალიდან ასრულდეს. ზოგის ერთ კვირაში, ზოგის ერთ თვეში, ზოგის ორ თვეში გისმით, მაგრამ უნდა დაელოდოთ აუცილებლად ეს აფირმაციები წარმოთქვით, მარტო ეხლა კი არა, ყოველ დღე, ყოველ დღე, დღეში სამჯერ. დღეში სამჯერ რომ წარმოთქვათ, დაუშვათ სამ-სამჯერ, უკვე საკმარისია. რომ მე ვარ ბედნიერი, მე ვარ წარმატებული, რომ მე მყავს გვერდზე შეყვარებული ერთგული მამაკაცი, თუნდაც არ ყავდეთ, მაინც უნდა თქვათ, რომ თქვენ ყავთ. ხო გესმით? თქვენ ყავთ და უნდა შთააგონოთ თქვენი თავი, რომ თქვენ მარტო არ ხართ, რომ თქვენს გვერდით არის ერთგული პარტნიორი თქვენი და თქვენ ნახავთ მერე სამყაროდან როგორი ბონუსები და როგორი საჩუქრები წამოვა. აგისრულდებათ ეს. ფილმი საიდუმლო თუ გინახავთ? გინახავთ საიდუმლო ფილმი? ჩაწერეთ და მონახ სეკრეტ. აი ესეა ცნობილი ეს ფილმი. სიტყვის ძალას რამხელა მნიშვნელობა აქვს, ადამიანის ცნობიერებას რამხელა მნიშვნელობა აქვს, როგორ ცვლის ადამიან თავის ცხოვრებას და მართლაცონ ჩვენ ვარ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები. აი ამისი თქმა მინდოდა, ამას გიმეორებთ მე ყოველთვის ყველა ვიდეოში, რომ რაღაცნაირად ჩარჯდეს თქვენში და არ ქონდეთ აი სურვილი, რომ დეპრესიაში წახვიდეთ და უარყოფითი ფიქრებში რომ წახვიდეთ. გესმით? განდევნეთ ეს ფიქრები როგორც ეშმაკი ისე, იმიტომ რომ ნეგატიურმა ფიქრებმა იცის შეგროვება. გესმით? რაც არ ახასიათებს კარგ კეთილ ფიქრებს, არ ახასიათებს სამწუხარ, თორე პოზიტიური ფიქრებიც ესე რომ გროვდებოდეს, მაშინ რაღა გვიჭირს? ნეგატიურ ფიქრებს შეუძლიათ აი ეს შეგროვება და მერე წარმოიქმნება ხოლმე დიდი ღრმა დეპრესია. ამიტომ თქვენ არ უნდა მისცეთ საშუალება, რომ ერთი ნეგატიური ფიქრი რომ მოვა, აი იმ წუთშივე უნდა მოიშოროთ თავიდან, თორე იმას მერე მეორე მოყვება, მერე მესამეს გაიხსენებთ, მერე მეოთხეს გაიხსენებთ, მერე ბავშვობას გაიხსენებთ და აი ასეთნაირად ხდება ადამიანის ჩათრევა ამ დეპრესიაში. გესმით? ჩემო კარგებო, მოკლედ დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და აი თქვენ გელოდებათ აი ესეთი კარგი ამბები, თქვენი სურვილის ასრულება და დიდი ბედნიერება მოაბიჯებს თქვენკენ. აი ეს. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს გემოთ, დალაიქეთ. დალაიქეთ თქვენი მოწონება, დასვით. დალაიქება, მოწონება, ტაროს ძალიან უყვარს, მოფერება, შექება. და რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და ჩავუსხდეთ ტაროს, ნებისმიერ ტაროს, რომელსაც მეტყვით. თუ გინდათ ეს 78 კარის ტარო, თუ გნებავთ ეს ოქროს ბორბალი, ან კიდევ ესეც წითელი და შავი ბრილიანტები, ვინც მოინდომებს ლენორმანს გავუშლი და ასე შემდეგ. მაქვს კიდევ ძალიან ბევრი ვიდეო, ესა ვიდეო კი არა და ტაროები, თქვენ კარგად იცით.
და აი თქვენი სურვილით, რომელსაც მოისურვებთ, თუ გინდათ ოშოზენტარო და ასე შემდეგ. მოკლედ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.